ეს არ არის ერთი კონკრეტული ადამიანის მიმართ დამოკიდებლობა, ზოგადად ტენდენცია, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ვითარდება, კრიტერიუმები, რითიც ირჩევა ადამიანები თანამდებობებზე, ეს გახლავთ ჩემთვის მიუღებელი სრულიად ვინაიდან. Როგორც ირკვევა, ბატონ ივანიშვილის პირადი სტაფის თანამშრომლები მართავენ ქვეყანას და ეს არის მოუთმენელი და სავალალო. სახელმწიფო ინსტიტუტები ამ ადამიანმა დააკნინა და გაიხადა პირადი დამოკიდებულებით, სიმპათიებით და ასე ვთქვათ, მდობით გავშვალული ვის მიმართაც არის, მას წარმოუდგენენ, რომ ამ ადამიანებმა უნდა მართონ ქვეყანა. ასეთები გახლავთ: პირადი ბანკირი, პირადი ექიმი, პირადი მფრინავი და ასე შემდეგ, პირადი დაცვის უფროსი ბატონი გომელაური. ეს არის ჩემთვის მიუღებელი, ვინაიდან მგონია, რომ ქვეყანაში, სადაც ამ ცუდას ვდგავართ დიდი გამოწვევების წინაშე, კომპეტენციით უნდა ირჩეოდნენ ადამიანები და არა პირადი ახლობლობით. სინამდვილეში კი ვღებულობთ რას: შუშის კოლბაში გამომწყვდეული ადამიანი ფიქრობს, რომ თავისი დამოკიდებულებით ეს ადამიანები შეძლებენ ქვეყნის მართვას, რაც აბსოლუტურად მიუღებელია და წარმოუდგენელი, და უფრო მეტიც, შესაძლოა მათ სურვილიც ჰქონდეთ კარგი საქმის კეთების, თუმცა კომპეტენცია ნამდვილად მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ, ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ პირადად ბატონი ბიძინას მიმართ ერთგულება არის ყველაზე დიდი სამსახური, ეს არის დანაშაული და მიუღებელი. დარწმუნებული ვარ, ბატონ გომელაურსაც ეს გაცდა გააჩნია, ის პირადად ანგარიშვალდებული გახლავთ ბიძინა ივანიშვილთან და მას უნდა უპატაკოს ყოველ საღამოს რა ვითარება ქვეყანაში, რომელი სარეველა არის ამოსაძირკვი და რა იქნება მისი დღეგრძელობისთვის და ზეგრძელობისთვის უკეთესი. ეს მაშფოთებს, მე მსგავსი დამოკიდებულება მგონია, რომ დააზიანებს ქვეყანას და დაამცროს ჩვენი ქვეყნის პრესტიჟს, ვინაიდან წარმოუდგენელი ადამიანი გადაიყვანო ახალ, ვთქვათ, პოზიციაზე და მას უწინასწარმეტყველო და გამოუცხადო დიდი ნდობა, მაშინ როდესაც არის უამრავი გაუხსნელი საქმე, გახმაურებული მკვლელობები, გაზრდილი სტატისტიკა მკვლელობების, კრიმინალის, წარმოუდგენელი ადამიანის ანდო ახალი სამსახური, როდესაც ამ პოზიციაზე, წინა პოზიციაზე არაფერი სასიკეთო და ვთქვათ სამახსოვრო საზოგადოებას არ აქვს. მე მის პიროვნებას და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არაფერი საპრეტენზიო არ მაქვს, გარდა იმისა, რომ მისი დამოკიდებულება უბრალოდ მონური დამოკიდებულება ივანიშვილისათვის, დარწმუნებული ვარ, დააზიანებს ჩემს ქვეყანას, დააზიანებს ჩემი ქვეყნის პრესტიჟს და მოუწოდებს ჩემს კოლეგებს, რომლებიც ამ დარბაზში ხედან და ახლა უფრო მნიშვნელოვან პოზიციაზე, გამოყოფილ პოზიციაზე, თუმცა ახალ სამინისტროს ჩააბარებენ მას და დარწმუნებული ვარ, დობას გამოუცხადებენ, დააფიქრდნენ.